დაიწებე ხა. საორ, კაია. ხელებით ბექა. ხელებით დაიწყე. ბექა მიაწექი, გადაიყვანე. ბექა მიდი. მიდი ბექა. ხელით დაიწყე. კაია, საორ. გვერდი გადა. კაია, საო. მიყევი. ფეხი დაუჭირე და აგდე. საო, კაია, ოპა. აი, საო, ლურჯეც გადავიდა. საო, ბექა, მიდი. მიდი ბექა. დაიწყე ბექა. კაია, საო. საო, კაია, მიდი ბექა. საო ბექა, კაია, კაია, საო. დაიჭი. დავაი ბექა, საო. დავაი ბექა. მიდი ბექა, დაიწყე. დააგდე. ბიჭო, ფეხი დაუჭირე და დააგდე, ო. რა სტოპ წეგანაც იყო იმი. საო, კაია. საო, დავაი. ბექა. მეორე რაუნდი. საორ ბექა, კაია. საორ, მიდი, მიაწექი. საორ, კაია. მიაწვა, მიაწვა. კაია, საორ. საორ, ერთი. მივიდა, კაია. აწვება და. მიაწექი მას დაიღე. დავაი ბექა, მიაწექი და წაიღე შე. მიდი ბექა. საორ, კაია. კაია, მიაწექი. ლურჯზე გადაიყვანე, მიყევი ბოლო. კაია, საორ, აე! საორ! მიყევი მერე, მიდი. გარიტო, დავაი ბექა, მიდი. ბექა მომბალე. მიყევი ბექა. არაფერი, არა, მიდი. არაფერი. დავაი ბექა. დავაი. საო, აე, საო, კაია, აე. საო ბექა, მიდი, მიაწვა. დავაი მიყევი მერე. დავაი ბექა, მიდი. აუ, არაფერია თო. ბექა, დავაი, დაიწყე და გაიტანე. დავაი ბექა, შედაიწყე, მიდი. მიდი ბექა, მალე, დავაი დაიწყე, გაიტანე. დავაი ბექა. კაია, აესაო. დავაი ბექა, მიდი კიდე. კიდე ბექა, მიდი, კაცოკა. კაცოკა ბექა, საღო. აესაო. კიდე. ხელი დაიწყე, ხელი. კაია, საღო. საღო, კაია. საღო, კაია, გვერდზე გადი. აე, საღო, კაია. საღო ბექა, გვერდზე გადი, კაია. მიდი ბექა, მიდი. ნუ გაჩერდი, დაიღალა, მიდი, კაცოკა. კაცოკა ბექა, მიდი. ბოლომდე. აი, აი. საძო!
Давай, Бека, види гайта на игру. Кацовка, все, види. Сау, ай, сау, Бека. Сау, Бека. Да, где ваш я пасет? Лорду. Ну, машин галаки потесе. И на раунде Бека будет. Давай. Види Бека. Види, рато гачи. Кайя, Саур, Саур, Кайя. Войте, войте, бичо. Давай, Бека. Давай, Шенчан. Говорите, Шенчан. Саур, Кайя, Саур, Саур, опа, давай. Шенди, давай, Шенди, Кайя, Саур. Давай, Шенди. Бека, давай, махуа, махуа. Давай, Бека. Давай, Бека, Сеут. Стречни, Бека, пирда, пиреби. Саур, Кайя. Эртич, гауме ора, киде. Саур, Кайя. Селе, Кайя, Саур. Кайя, Саур. Вегар игдет, качу, бигара мой игдет, вер игдет, хофета. Вер мой игдет. Давай, Бека! Давай, Сао! Ай! Давай, Сао! Олегари! Види, Бека! Види! Сао! Давай, Эртис! Аларми дома, Сао! Сао! Давай, Бека, Сао! Олегари! Давай, Кацовка! Сао! Кацовка, Эртис! Эртис, прочнись! Ай, Сао! Олегари! Дро, дро! Ой! Саур, Бека! Саур! Саур, Бека!